უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. Dacă brundi, zirpa s-o radio smene lebo, mogesal mebit, sam șabatia, da, viguli smarot, ina sam șabatia, da, nahla, dacă brundi, coda, tradițiul, ce întrezi, uisa ubrept teatru, se da, araperi teatru, scarta, da, ce întrezi, mogah se neptert, premiera se romelic, ramdeni metreși, ca imarteva, muzat, mahore belta teatru, și romelic, mie, scuneba, Sandru Ahmedelis, și amak mai debas, horeba, sada, mohat se obas, spectacle, da, idmeba, asokic, nazis, culeve, bisada, piesis მიხედვით რეჟისორი ეკუთვნის ქალბატონ ლილი ბურბუთაშვილს, რომელიც ახლა ჩვენთან სტუმრად არის. Ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი ვანო დუგლაძე არის ასევე ჩვენთან სტუმრად და ბატონ ნუგზარ ყურაშვილის სულ ცოტა ხანში შემოგვერთება. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ესე იგი ძალიან საინტერესოა და მე პირადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ აი ესეთი გენიალური ქართული მოღვაწეების პოპულარიზაციას, იმიტომ რომ ამასთანაც ერთ-ერთ უსახურ ინტერვიუში წავიკითხე ვიღაც წერდა რომ რა მნიშვნელობა აქვს რომ გლდანში მეტროს უქვია ახმეტელის სახელი და მოდით დავარქოთ ვინმე უფრო დიდი ქართველისო და იქ ეწერა ისეთი ქართველები რომლებიც ნამდვილად არ იყვნენ თქვა ახმეტელზე დიდი და აი ამ ესეთი ადამიანებისათვის და მომავალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ იცოდნენ როგორი დიდი მოღვაწე იყო სანდრო ახმეტელი რომ 50-იან წლებში ლონდონში ხუთ საუკეთესო რეჟისორში ეს იყო მეერხოლდი გორდონ კრეგი ფუხსი სტანისლავსკი და ახმეტელი იქნა მსოფლიო თეატრის კრიტიკოსების მიერ აღიარებული ამრიგად ამაზე დიდი წარმატება თეატრის რეჟისორს არ შეიძლება ჰქონდეს ქალბატონ ლილი ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით და აი რა ეტაპზე ხართ საერთოდ როგორ გადაწყდა ეს არის პირველი მცდელობა თქვენი რომ ერთ კონკრეტულ პერსონაჟზე დადგა სპექტაკლი ხო აი ეს არ არის პირველი შემთხვევა მოგეხსენება ნიკა რომ გულში დავდგე ამ ჯავახიშვილზე და მოკლედ 8 თვე ვარ 37 წელში ვცხოვრობ 8 თვე და შენი დიდი დამსახურება არის მინდა გითხრა იმიტომ რომ გულში რომ ეს სპექტაკლი არ ყოფილიყო ნამდვილად თუ ამ სპექტაკლს რაღაცა წარმატება ექნება შენ გაიზიარებ ამას და თუ დავმარცხდებით ერთად დავმარცხდებით მინდა გითხრა იმიტომ რომ ძალიან დიდ პასუხისგებლობას მა ნამდვილად ესია იმიტომ რომ აი ნამდვილად უცბელად ვაღიერებ რომ არ ვიფიქრებდი ახლა მე თუმცა კი შეიძლება ადამიანი იმდენად ვიყავი უკვე 27 წელზე გაგიჟებული ის რაც წავიკითხე და ჩავდები ამ ჯავახიშვილში რომ არ ვფიქრობდი და მე მართალი კითხა მადლობაც მინდა გადაგიხადო მე არ სპექტაკლი როგორ იქნება მაგრამ ძალიან ბევრი რამ გავიგეთ მიუხედავად რომ ინსტიტუტში წავიკითხეთ ვისწავლეთ თუ ასე შემდეგ უფრო ჩაუღრმავდი ამ თემას და ჩემთვის ძალიან საინტერესო რაღაცები აღმოვაჩინე და არასოდეს ის არ ბერდება ის მეურდება სამწუხაროდ რაც არ უნდა წინ მაგალითები კონდეს წინა თაობების ჩვენ არასდროს არ ვითვალისწინებთ ამას და ვცხოვრობთ ისე რომ გეგონება ის ფაქტები არ ყოფილიყო და ეთქო კიდე რომ გავიხსენოთ კარგია და საერთოდ ახმეტელზე არ შეიძლება მართლა ნიკას გეთახმები რომ რაღაც არ ითქვას იმდენად თხემი წერფამდე ქართველი კაცი იყო და ამ ყველა წარმატება მოუტანა მსოფლიო აღიარება ჯერ კიდევ იქიდან დაიწყო ქართული თეატრის აღმავლობა როგორც ვიცი სანდრო ახმეტელზე არაფერი არც გადაღებულა და არც დადგმულა ხო თეატრში არავინ არ შეხებია ამ თემას ანუ ძალიან მიხარია რომ სწორედ ჩვენ ხართ ჩვენთან სტუმრად იმიტომ რომ შენ სტაუბაში ჩვენ სტაუბაში უფრო სწორად ძალიან ცოტა მსახიობი შემიძლია დაასახელო რომელმაც იცი საიდან მოდის ქართული თეატრი და ფიქრობს იმაზე თუ საით უნდა წავიდეს და აი რამდენ საინტერესოა შენთვის პროცესი ვის თამაშობდა ზოგადად მითხრა ზუსტად გამახსენდა ეხა წეღა რო ამბობდი მსოფლიო ხუთეულში შევიდავ 50-იან წლებში გამახსენდა 17 წლის აბიტურიენტები რო ისხედით სექტორს ვეძახდით იმ აუდიტორიას და ნიკა წოლოკიძე ზუსტად ასე იდგა და აბიტურიენტებს მოძღრავდა რომ ახმეტელი ბავშვებო დაიმახსოვრეთ რომ არის მსოფლიო ხუთეულში შესული ასე ისე კონსპექტები ისე გვეხმარებოდა ასე ფიქრებდი რომ წლების მერე ითამაშებდი შენ ვითამაშებდი და იმ აუდიტორიაში დღეს ბევრი ძალიან პოპულარული მსახიობი გახდი ჩემთვის ძალიან თავიდან რომ გავიგე საერთოდ სანდრო ახმეტელი უნდა ითამაშო
გული ამომივარ და მართალი რომ გითხრა ძალიან შემეშინდა, იმიტომ რომ როგორ გინდა ამხელა ენერგია, ამხელა რაღაცა ვერცხლისწყალი ითამაშა, ამხელა მართლა ქართველი რაღაცა საოცარი ფოტოს რო შეხედავ და რაღაცა სკულპტურა, რაღაცა საოცარი ძალა მოდის. მაგრამ ხო რაღაც საოცრება. Magram mere repetițiile uca gamuirco arom cei care ar una vita mașoate sau cei ma ureblam de unde mivita nu tis grăznubata bune baiș tahlo bit mai ins chautule tras picrob din da ras grăznub din nisini rom paușe ma mozarde ma itzodnen ragai ares ragada itanes am tame bebit da am den daki tu bebit da am bebit rebi agi ares ram maraz mam de mii cuanes es am chela udidesi cartule sahiu bebit da es tibi regisor Sandro Ahmeter საშინელი დრო იყო და გვინდა რომ ძალიან ლაკონურად და ძალიან ზუსტად ჩამოვაყალიბო ჩვენი კინო. რთულია, რო რაღაცა ისე უნდა გაიარო ბეჭდში, ძალიან რთულია. ძალიან რთული ჟანრია. თუმცა მემკვიდრეები არიან დღეს და რაღაცა არავის არ უნდა სინამდვილეში როგორ იყო იმის სხვა ყველას უნდა შელამაზებული. Ას არავინ არ იცის სინამდვილეში რა ხდებოდა ერთ-ერთ სამოს მეორე-მეორეს, მაგრამ რეალურად იქ რა ხდებოდა. ფაქტებს მიღმა. დასაკვირველია. მითუმეტეს მე მაყურებელმა თვითონ მითუფრო, როდესაც სანდრო ახმეტაიც მასშტაბებზე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ეს ხმოსანთა საბჭო დღეს რო ჩვენ საკრებულოს ვეძახით, ხმოსანთა საბჭოს აქტიური წევრი იყო და სხვა თუ არაფერი ერთფრენის შეულათაფრენის თეორიის ფორმულა აქ კაც შექმნილი, რომ გაფრენის თეორია. ხო, ნუ რომელი ერთი თეორია, რომელიც შემორჩენილი არ არის, გაანადგურეს ხომ მთლიანად. ანუ სანდრო ახმეტელი წლების განმავლობაში მქონდა კვლევა თურმე, მეც აი ქალბატონ ლილისგან გავიგე და მეც არ ვიცოდი და საბედნიეროდ გავიგე, რომ თურმე ქონდა ასეთი რიტმის თეორია, რომელიც ამტკიცებდა, რომ ყველა ერს აქვს თავისი დამახასიათებელი რიტმი ლაპარაკის და მოძრაობის. აი ამ ქართული რიტმი აბსოლუტურად განსხვავდებოდა იმ დროინდელი რუსული თეატრი, რომელიც იყო წამყვანი, აბსოლუტურად განსხვავდებოდა და შექმნა თავისი ქართული თეატრი. Субта ქართულ ნაციონალურ ეს რიტმია, რომელიც დღემდე დასაფასებელი და შესანარჩუნებელია და აი ეს გავაცოცხლოთ ჩვენ. სულიერი მეგობარი იყო გრიგოლ რობაკიძე და აი ეს რიტმზე წერს, რაცა სუხიშვილები რო ნახა და სხვა ვერიც იყო, რასა არ ეყოფა, აი ეს რასა და ეტოფა. ჩვენ ახლა ბატონ ნუგზარ ყურაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც თავროლს თამაშობს ამ სპექტაკლში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ, რომ მოიცალეთ ჩვენთვის, მოგესალმებით. სიამოვნებით, სიამ გამარჯობა, გამარჯობა. და ჩვენ ახლა საუბრობთ კარგახანია ახმეტელზე და ამ სპექტაკლზე, რომელიც ამდენიმე დღეში 50 მაყურებელთან თეატრში იქნება. რამდენ საინტერესოა თქვენთვის ამდენი წელია თეატრში ხართ და უამრავი მთავარ როლს გეთამაშიათ. აი ამ რაღაცა დოკუმენტურ ჟანრში, რომელიც მითუმეტეს ისევ თქვენი სფეროს წარსულზეა საუბარი. ფოტოშორის უსაინტერესოესი სამუშაოა ეგ ჩემი გაგა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს ისეთი თემა, ურთულესი თემა, რაც მადლობელი ვარ ლიბი რომ შეეხო ამ თემას. ეს ისეთი თემა არაერთ სადაც არის არაერთგვაროვანი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება იქაური მონაწილეების და მე გამორიცხავ რა თქმა უნდა ბერიას. იმიტომ რომ ეს იყო ძალიან რთული პერიოდი და ძალიან რთული ბედის ხალხი აღმოჩნდა, ეს ხალხი ვინც იყვნენ. ვინც ნუ მე გულის მოპიკა უსახიობებს ახლა ჩამოთვლა შორს აგიყვას იმ რომ ყველა ვიცით და უშოთ ხორა ამასადე და ეს სხვადასხვა ეს ჩვენი საამაყო მსახიობები, ეს ჩვენი სასიკადულო ხალხი, ერის ისტორია, რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება ხალხზე ითქვას, როგორ მოექცნენ ამ რაღაც ალბედით დროს დაიბადნენ, ასე ვთქვათ, მე ამის თქმა მინდოდა. რამე თუ ჩვენ მე არა ვარ საერთოდ მაქსიმალისტი და არ მინდა დავყო ვაჟკაცებად, არა ვაჟკაცებად, კარგებად და ცუდებად ადამიანები და ეს იყო ალბათ ის ხალხი ვინც ასე ვთქვათ პლუსებით, მინუსებით, სიძლიერით და სისუსტეებით სავსე, რაც საერთოდ ადამიანი არ ასეა. საინტერესო სახეა. არა, საინტერესო როგორ არის. აი მან აი იცით როგორ არის ეხლა საქმე, მე რისკამი და ის ბერიას
კი, არ ვიცი ახლა რომაელების თქმა ეს კაცი რომელიც უდანაშაულოდაც ყავს კაცების გამართლებაც შეიძლება ალბათ მე ახლა ბერიას გამართლება არ მინდა, მაგრამ კიდევ ამბობ, მანდ არის მე უფრო ის ვის შემიხვა. კი, ბატონ ნუგზან. ხო. მანდ მე კიდევ ამი ხალხზე მინდა, ვის აი ამ ალბედის დროს მოხდა აი არასასურველ ადგილას, ალბათ არასასურველ დროს. ბედნიერები იქნებოდნენ, რომ არ ალბათ არ გაჩენილიყვნენ. მე მაინც მინდა მე იცი ჩვენ არ გვაქვს ახალზე არა აკლილის გასული და კარგია, იცი რა შეიძლება ბევრს გული დასწეს სიმართლე გაიგოს ბევრმა საქართველოში არ იცის ეს ისტორია ზუსტად, მაგრამ ვინც ვიცით და უშათ ამ ვინც იცის იმასაც ნეტა არ ჩოდნოდა რომ ასეთი კუთხით შეიძლებოდა გამოჩენილიყო ეს ჩვენი კორიფეები, რომელსაც რა თქმა უნდა სისუსტეების გამო რაღაც ალბათ ჩადენილი აქვს და მე არ მინდა ისიც რა თქმა უნდა ძართულია უნდა გავითვალისწინოთ რა ეპოქაში ხდებოდა ეს რა თქმა უნდა ეს არის ურთულესი ეპოქა ეს არის ურთულესი ეპოქა და ჩვენ ლაშკაცობას გააჩნიან უმოთხოთ ყველა გმირად არ დაიბადება ახლა ახმეტელი გამოდგა გმირი და უშვათ და შეძლო ეს და თავის თავზე გადაეტანა სხვა ვიღაცამ ვერ შეძლო ვიღაცამ კიდე სულმოკლეობა გამოიჩინა ადამიანებს მე გავუგმდი მე უგმდი როცა წავიკითხე მანდ არის ესეთი ტექსტი რომ ბერია აცხადებს ჩვენ დავხვრიტეთ ესენი ხალხის მტრები ახმეტელი იმაში რა ქვია ტიციან ტაბიძე ჯავახიშვილი და აპლოდისმენტების ქუხილი იყო ოპერის თეატრი დაინგრა ტაშით მართალია აბა წარმოგიდგენიათ აი რა როგორ გინდათ ეს გავამართლოთ, როგორ გინდა ჩვენ ეს გავამართლოთ. მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ფრთხილად კიდე მინდა ლილის შევაკო ახლა, იმიტომ რომ მე საპირწერებო არაფერი არ ჩვენ ლილისთან, მაგრამ აშკარად მართლაც კარგად არის გაკეთებული. მეურია იქ დამუშევარი, რა ტექსტებია ჩამატებული. მე ისე ფრთხილად ვული ჩვენ ამ სიტუაციას, იცი ძალიან როგორ შევაძულოთ ხალხს, მაგრამ რა ფაქტებია იმას ნახდათ ვერ გავექცეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ნუგზა რომ ჩაერთე ჩვენთან. კარგად ზანდებოდით ბატონ ნუგზა ყურაშვილი გვერთებოდა ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში. ჩამატებული, მაგრამ არაფერი მოგონილი არ არის ეს დოკუმენტური მასალა, ანუ არაფერს არ ვიგონებთ ეს რეალურად არის არქივი. რასაც ვაკეთებ. ძალიან საინტერესოა მე რომ მენახა ეს სპექტაკლი ძალიან დიდი სხვა თუ არაფერი მარტო იმიტომ აქვს მნიშვნელობა ასეთ სპექტაკლებში დადგას მე ეს უთხარი გორში კალბატონ ლილისოცელს ნახე ჯავახიშვილის შესახებ ესა რა საინფორმაციო თვალსაზრისით რა დამოკიდებულება ჰქონდათ სკოლის ბავშვებს რომელსაც გაიგეს რომ როგორი მაგარი ვინმე ცხოვრობდა და იყო ქართველი და სხვა ძეშ აი როდესაც დღეს რაღაცა და ტენდენცია რო პერიას და რაღაცა იცავენ და რეაბილიტაცია და რაღაცა ის სანაპირო აშენა და მარტო ის სცენები რო თავშე რა მოხდეს და გადაიღონ რაც ჯავახიშვილთან სცენა დახრეტის წინ ჩემადონო ევგენი მიქელაძეს როგორ დაუშანთა ყურები როს კარგი სმენა მაქო და რა მიუგო იგივე ახმეტელთან და იგივე რომელ ერთთან ხო მოყევი ბარე მე ისტორია კარგი ისტორია ევგენი მიქელაძე ხო ანუ როდესაც თვალები ახეული დაკითხვაზე ყავდათ და უნდათ რომ ეღიარებინათ და ფეხის ხმაზე იქცნო და უთხრა რომ უნდა გავიწყდაო მე გენიალური სვენა მაქო და აკახარო და დაუშანთა ყურე აი ეგეთ ვინმე იყო კაცი რომელიც სტალინს წერდა რომ ლიმიტები გამომიგზავნე 100,000 დახვრეტის მაკლდებაო და მე იმის რეზოლუციას ემოდა ქალბატონი აი რა ვინ არიან პერსონაჟები რა ელოდება მაყურებელს ბავშვებს რატომ უნდა მოვიდნენ აუცილებლად და ნახონ ეს სპექტაკლი აი ნიკა ახლა დღეს ხო ხეთ ახლა ძალიან დიდ მოსაუბრე ადამიანი ვარ მაგრამ დღეს ვცდილობ რომ ნაკლები ვილაპარაკო რადგან ჩვენ სპექტაკლი არ ყოფილა თუ სპექტაკლის ნახვის შემდეგ დაიბადება სურვილი რომ კიდევ ამ სპექტაკლზე ვილაპარაკოთ ეს სხვა მომენტია მაშინ შემიძლია რაღაც თქვა მაგრამ ახლა თავშევიკავ ერთად ერთი მინდა ვთქვა რომ აქ ამ სპექტაკლში ახლა ყველა მსახიობი ვინც არის დაკავებული მსახიობები ესო მოლოდინაშვილია არჩაია მაისაშვილია თუ ახუაშვილია თუ შემახსენე ბევრნი ყველას ვერ ჩამოვთვით ეს ბიჭები და რაჟდან კერვალიშვილი თუ ამურველაში და ასე შემდეგ ახალგაზრდები მე შემიძლია ვთქვა რომ ისინი მართლა გულით მოდიან და უნდათ რომ რაღაც გააკეთონ და არ არის ეს რომ ეს რეპეტიციაზე შედი და აუ და გამოდი და არ არის ესე სიტუაცია აი ეს როცა იგრძნობა და თუ გაგსურვილი რაღაცას გააკეთებ ადამიანი აი უნდა იყოს რაღაც ერთობა ერთი აზრი და ერთი სურვილი აი როცა რაღაცა არ არის სურვილი არაფერი არ გამოვა იქ მოგეხსენება რა ვიცი მე მინდა რომ ამ თაობამ
და ფოტოშოპის ძალიან ბევრ ან დავიწყდა ან რაღაცა ჩემ თაობაში, ჩემ შემდგომ თაობაშიც, ნუ რა იყო ისე, თვითონ ეს რაღაც არ იყო და ესე იყო რაღაც, ისე მოუყვებით ხელ წამოსაკრავად და კარგად უნდა გავაცნობიეროთ. Ну შემდეგ თაობებში არავინ არ ვარ დაძღული, კიდე რამე არ მოხდეს. Ოცოცო ყველაფერი უნდა ვქნათ, რომ ეს არ მოხდეს და არ განმეორდეს 37 წელი. Და უნდა იცოდეს თაობა, მაი რა წინაპრები ყავდა, ვიყავდა წინაპრები და უნდა დაინტერესდეს. სხვათაშორის ეს გამიკვირდა ორმა სკოლამ სურვილი გამოთქვა აბონემენტით, რომ ნახონ ეს სპექტაკლი და ჯერ სპექტაკლი არ არის და უკვე ორმა სკოლამ რომ სურვილი გამოთქვა. ეს ახმეტელის ფენომენი განსაზღვრავს ამას. განსაზღვრავს, მაგრამ კარგია თუ კიდევ ვიღაცებს უნდა რომ ეს აჩვენეს. რა თქონდა, ანუ როდის არის პრემიერა და როდიდან შეიძლება მაყურებელს თეატრში მოსვლა? პრემიერა დაგეგმილია 6 ნოემბერს. ეხა 6-7 და მერე იქნება სულ თეატრის რეპერტუარში და ეხა აი როგორც გაბატონმა ლილიმ თქვა, სპექტაკლი ჩასახვის პროცესშია და მართლა ძალიან ძნელია შედეგზე უკვე აბრამის დარქმევა ჯერ არ დავადებულ ბავშვს. მოდით და ნახეთ და ასეთ ჯერ ჩვენ თვითონაც არ ვიცით როგორ ძალიან ფრთხილად როგორც ბატონმა ნუგზარმა ახსენა, ძალიან ფრთხილად ვეკიდებით მასალას და ძალიან ფრთხილად სწორი ნაბიჯებით მივდივართ წინ და ნახოთ რა გამოგვია. ორი კვირა დაგვჭირდა და მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაც გამოდგა. მე რო წავიკითხე მართლა, რო წავიკითხე ისეთი ემოცი ისე იმოქმედა ჩემზე ამ მოქმებმა. მე წაკითხული მაქვს ვასო კიკნაძის ძველი ვერსია, ეს აქ დამატებულია უამრავი ფაქტი არის არქივიდან დამატებული, ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი შემზარავი ფაქტებია. გვაცადეთ ბატონო, გვაცადეთ, ვიმუშავებთ მერე გეტყვით. 6-7 არის პრემიერა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით, წარმატებებს გისურვებთ და მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან საინტერესო შედეგი იქნება და აუცილებლად გულისყურით ველოდებით პრემიერას. უნდა დაელოდოთ და გულისყურით ხარ ჩვენ და მომართული. რა თქმა უნდა იმის მერე რაც შემაგდია კიდე ერთხელ 27 წელში. და ვათვიებ ცხოვრობ ამ ცხოვრებაში. არა უშავს, თავარია რომ გამოხვიდეთ იქიდან არა დახვრეტილი. გემშვიდობები ჩვენ. ძირფასო რადიო მსმენელებო, ქალბატონ ლილი ბუთაშვილი, ბანო დუგლაძე და ბატონ ნუგზარ ყურაშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად ჩვენ მომავალ სამშაბათს უკვე ფესტივალ საჩუქარზე და თეატრალურ საინტერესო პრემიერებზე ვისაუბრებთ. დაგველოდეთ. ავასცენა ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე.